თბილისი ინფო რუსეთის დუმა მეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთთან გაფორმებული თანამშრომლობის და ინტეგრაციის შესახებ ხელშეკრულების რატიფიცირება შესაძლოა ამ დღეებში მოახდინოს. ამის შესახებ ინფორმაციას ეხო მასკვი ავრცელებს. აღნიშნული შეთანხმების რატიფიცირება უკვე მოახდინა ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა პარლამენტმა. იგი ძალაში მას შემდეგ შევა, რაც მისი რატიფიცირების პროცესს რუსული მხარეც დაასრულებს. დოკუმენტი ითვალისწინებს მხარეებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებას საგარეო პოლიტიკის, თავდაცვისა და უსაფრთხოების, ასევე სოციალურ-ეკონომიკურ და ჰუმანიტარულ სფეროებში. თანამშრომლობის შესახებ ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებას სამხრეთ ოსეთისა და რუსეთის ფედერაციის ლიდერებმა მოსკოვში 18 მარტს მოაწერეს ხელი. მსგავსი შინაარსის შეთანხმება მოსკოვში გასული წლის ნოემბერში აფხაზეთის დე ფაქტო მთავრობასთანაც გაფორმდა.